სინამდვილეში ის შუა, ვისაც ეს პროცესი მობეზდა და ვისაც უნდა სიახლე, ვისაც უნდა საქმეზე ლაპარაკი, ვისაც უნდა პროგრესი, უკეთესი განათლება, უკეთესი პენსიები, სამსახური, სამსახურები, ეს არის ძალიან დიდი, ნახე, ბოლო კვლევით 60%-მა თქვა, რომ მოგუბეზდა ბოიკოტიო. იმის წინა ყველა კვლევით უმეტესობა, უმრავლესობა ადამიანები ამბობენ, რომ არ არსებობს პარტია, რომელიც მე წარმომადგენს. უმრავლესობა გამოკითხულებისა ამბობს, რომ მე მინდა ახალი ძალა. ანუ ეს არის შუაში ბევრი ხალხია, გია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ამ საქმეში მე სრულიად გიერთდები შენ. თუ ჩვენ მუშაობთ იმისთვის, რომ ეს შუა დღეს მდუმარეა, ანუ ეს შუა, როდესაც ქუჩაში დღეს მივდივარ, ჩემი აქტივისტები მიდიან და ეუბნებიან, რომ პარტიაზე ხო არ შემოგვიერთდები, ეს პარტია როიგებს სიტყვას, აი გარბის ადამიანი მეორე მხარეს, უკვე აღარ ისმენს იქ ვინ არის, ანა, მზია, ეკა. ხო, ეხანდა სამართლიანი ბრაზია. აბსოლუტურად. ხო, ეხანდა ხე, ანუ აქ ორი თემა. პირველი, ვის აწყობს ეს? ვის აწყობს ნიჰილიზმი? სტატუს კვოს. ვინც არ მივა, ხო არის კარგი გამოთქვა. ცუდ ხელისუფლებას ირჩევს ადამიანი, რომელიც არ დადის არჩევნებზე. კაი ადამიანი, ხო, სტატუს კვოს. ანუ ჩვენ თუ ვიქნებით იმ საქმეში, ჩვენი ამოცანა დღეს რა არის? გავაცოცხლოთ ეს შუა და ამას მივცეთ ხმა. ანუ ხალხს ვუთხრათ, რომ იცი რა, იმოქმედე, გადართე, არ მოგწონს, რომ იგივეს ნახავ იმ პოლიტიკოს, რომელსაც კორპუსზე ვერ კრიბავს, გადართე, გამორთე, მიწერე, მიწერე, წამყვანები მაგრა რეაგირებენ ამაზე. ჯერ ხალხს უნდა დავაჯეროთ, რომ ეს არ არის პოლიტიკური ბრძოლა. უნდა ამოვაცოთ დისბალანსი, მოთხოვნასა და მიწოდებას. უნდა დავანახოთ, რომ ეს არ არის პოლიტიკური ბრძოლა. ეს არის ჩვეულებრივი სულიერი ბრძოლა ქვეყანაში, გესმის? 2000-სლოვან საქრისტიანოში არის საბოლოო გადამწყვეტი ბრძოლა ჩვენი სულიერებისთვის. რატო წავედით პატრიარქს, რატო გადაუხადეთ მადლობა ამდენი ხნის განმავლობაში და 9 აპრილს ზუსტად? იმიტომ რომ იმ 30 წლის 9 აპრილს დაიწყო ეს, სადაც არ დაუჯერეთ. ეს მოვინანიეთ ჩვენ იქ, სანამ ამას არ გავითავისეთ, ეს არ არის პოლიტიკური ბრძოლა, როგორ აუხსნა კიდე ერთხელ რა. ეს თუ არ გავითავისეთ ყველამ ჩვენთაგან, არავით არის პოლიტიკურ ბრძოლაში, ფეხს არასდროს არ შევდგა, იმიტომ რომ არ მაინტერესებს. ვარ ჩვეულებრივი თავისუფალი ტიპი და პოლიტიკაში შემსვლელი კაცი უნდა იყოს, ვინც ვალდებულებებს იღებს თავისი ხალხის და ქვეყნის წინაშე და მე არა ვარ ამ ვალდებულებების ავღები, იმიტომ რომ ვარ თავისუფალი ადამიანი და ამას არაფერს არ გავცვლი. ჩემარა ჩემთვის არ არის ეს პოლიტიკური ბრძოლა. ეს არის ძალიან დიდი სულიერი ბრძოლა 2000 წლის დასასრულს. როდესაც სულიერად ერთ-ერთ ყველაზე кошмарულ დღეშია ჩემი ქვეყანა და ჩემი სამშობლო. ამიტომ ვარ მე ამ ბრძოლაში ჩაბმული რა. თუ ამას ვერ გავითავისებთ, ხო, პოლიტიკურ ბრძოლაში ამათთან ყოველთვის ავაგებთ. იმიტომ რომ ფული ჩვენზე მეტია, ტელევიზიები ჩვენზე მეტია, ყველაფერი ჩვენზე მეტია. და სინდისი არა აქვს კიდე ახოთ და ზუსტად საპირისპიროთ უნდა დაუპირისპირდეთ ამათ ყველაფრით და ეს არის ზუსტად ამ ბრძოლის პირველ რიგში უნდა გაგება რა, რომ ეს არის სადღაც უფსკნულის პირას დგევართ და საკმაოა ხელი ქრან და შე გადავიჩეხებით დედაბუდიანად. ორბი არწივიც კი ვერ დასწრება ჩვენს ძლებსო, ხო იცი, რომ გამოხრან და გამოსწიცქნან ისეთი ღრმა ეს თხრილი და ისეთი უძირო. მაგრამ დგავართ და უღონოთავ ბზუით, მე ვარ და ჩემი ნაპადიო. და ამ ბზუილიდან არა გამოდის რა, იმიტომ რომ ყველა ბუზი ბზუის, ფუტკართან კი ყველა ტყუის. აი ეს არის თავარი ამბავი და ეს ბრძოლა უნდა დავამთავროთ წარმატებით. სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ ეს ნაწინასწარ მეტყველებიც ეს არის.